Mescarhis a informațiile Samsa Hurit, Risam Bebitkan, Gzom Spirda, Biraterši, Mușau, Basandro, Istuiskan, Tarebul, Movlenep, Smesa, Sokac, Tazagagacnot. Parlamentul ministru a biscandatului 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 Parlamentul Comitete Bis Schodomaze Sagareu Sakvita Ministrobis Candidatis Maia Panjikidis Mosmena Sitwer Dapiris Pirebeși Gada Izarda. Imeda Darsalia Ganagzob Stemas Kutaisidan Imeda Gismet. Sosul Ramdin Mitsutis in Dasruda Sagare Urtirtopata Comitetis Hodomas, adat ministrobis candidat, Calbatun Maia Panjikizes Usmenen, Hmauri Namdula Tiho, Ams Hodomaze, Calbatun Maia Tavadisa Ubrev, Tura, Shetit Hobi Kondatum Siresobis Eurebs Mastan. Congratulă, trașit, it hobi Kondat Mat. Mat a interesat de trasa Gurelia, ce ni sagare o politică prioritate, bi, romoză de ce n-ar arăt hobi sa ubria de hlei se gavi me o retro, mesic neba Europol de Euroatlanticuri integrația, partnerul bisgahma veba America și Erte Bușta deptan, urtier to bisgahma veba de ca unge obeseba irguliv ce smezobleptan, da, ruset tan, urtier to bis da la gebis dat veba. Amazei cu zirita da caubari, rodesat ruset ce ho saubari, mașina sa Gurelia. Am temam gamuizuia discuția, mi-am asta pirispire basverda varkmerdi, mi-u hada o temisaro Igor, a certiori ara corectului, ca da zahilic, hare gamati, rad zalian kargia, mi sa salme belia, da rad si mas nișnav strom opoziția, am tavisi roli muirgo, da gaguicev sa acti uroponire bas, rad sum holodam holod za adgeba sakmes. Gerzot la paragii goi mazerom meftkuirom sakartolom zalien bevriram dautmo ruset. Agar chamoftul ehla imas qola persat sakartolom dautmo ruset, dautmo kidev rbili sitqva, kholo rami iqo samagierot, tko vikitxe. Razdats pasukhat miwigero chven miwiget bevri rusi turisti da rusuli investitsiebi. Chemi azrit da amas rs gavimeoreb qolgan, es aris zalien chota imastan shedarebit, rats chven ruset davutmet. Ai am sakitxma gamoiqvia dapirispireba. Carda amisa, iho ki devla parak imaze tura ikneba is konkretuli nabijebi, romosac gadadgam skartuli ocneba rusetan urtiertobis gasa umjobeseblat, da ak akac stavshevik avib konkretik azela parak izgan, da ikac pholod zogati monahazi miva zodet čuens oponentebs. Iho tu ora iseti sakitkhebi, razec shetakhdi da erti da idive azri atsukhebda turkut nacionalebs isetkven. Rasakveroelia, am komitetshi Musmena se strebodnen i sadamianebi, vinc aktiurat monacileobda kveqnis sagareo politikis tsarmartvashi, Batoni Giabaramidze, Batotini Akaki Minashvili, David Archiashvili, sxvebi, romlebtan ertatats mets mimushavia, sanam viqavi sakhmtsipo samsakhurshi, da isini storet im temebs ganixilabnen, romelsats chvens mimichnebt prioritetat, es aris Evrokavshirshi da NATO-shi integratsia. Amitom am temebze dziritadat chveni mosazrebebi ერთმანეთს ემთხვეოდა, თუმცა ის გზა, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ ამ ორ სტრუქტურაში გაწევრიანებამდე, ჩემი აზრით, სხვანაირი უნდა იყოს და არა ისეთი, როგორიც იყო ბოლო წლების განმავლობაში. Ne hazi gausvi, rom Eurokavshirits da NATO-ც არის ფასეულობების კავშირი, ფასეულობების ალიანსი და აი ამ ფასეულობებს სწორედ რომელთა დავიწყება მოხდა საქართველოში ბოლო წლების მანძილზე, უნდა მიექცეს ძალიან დიდი ყურადღება. Ეს არის დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება, სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება, თავისუფალი მედია, თავისუფალი სასამართლო, ადამიანის უფლებების დაცვა და ასე შემდეგ. Მხოლოდ და მხოლოდ ამ გზაზე მიღწეული პროგრესის შემდეგ შევძლებთ ჩვენ ამ სტრუქტურებში გაწევრიანებას. Და ბოლოში თქვა, დღევანდელი შეხვედრის შემდეგ როგორ ფიქრობთ, დაუჭერეთ თუ არა თქვენს კანდიდატურას მხარს ნაციონალურ მოძრაობის წევრად? Mat გაცხადებული აქვს, რომ არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებენ, ანუ ხმას არ მისცემენ მთავრობას. Albat არ დაუჭერენ და ეს არც არის მოსალოდნელი და არც არის საჭირო. Უღურეს მადლობა. Რამდენიმე წუთში ჩვენ შევეცდებით ჩავრთოთ მინისტრობის სხვა კანდიდატები, ასე რომ დროებით არ იმშვიდობებით.
Dedi mazloba Kutaisi-dan pirdapir etershi imeda Darsali esaubroba da gamushobis mslvelobisas parlamentis chven kidev ertkhal miubrundebit. Pirvaldomeber sagoltao gapitsos gegmamen Zestaponis peroshenadnob da karkhnis mushebi peroshi dasakmebuli adamianebis samshao pirobebis gaumjobesebas da khelpasebis rdas itkhoven. Mushebma tavianti motkhovnebi tsarilobit Georgian Manganezis khelmzghonelobas dges gadastes. Motkhovnebis dagmaqopilobis shemtkhovashi imeretis metallurgiuli da samtomrezvolobis mushakta probkavshiris organizebit 1 noyembridan parto mashtabiani gapitsvis daqeba igebeba. Uradgebas omakhvilebt, Zestaponis peroshenadnoba karkhanashi premirebis sistemis aghdgenaze, khelpasebis korrektirebaze, usamartlo datkhovneli adamianebis ukan samushaoze aghdgenaze da shesabamisat aseve usaptkho khelshekhvilebis gaformobaze chvens propkavshirebtan da aseve usaptkho tekhnikur usaptkhoebis sagitkhebis motsesrigebaze peroshenadnoba karkhanashi. Tu es motkhovnebi ar ikneba shesrulebuli 1 noyembrebde kompaniis samzghonelobis mier, chven Zestaponis peroshenadnoba karkhanashi gamuatsqadebt საყოველთაო გაფიცვას იმ სამუშაო პირობებს რასაც ჩვენ დღეს ვითხოვთ არ არის ვერ კეთდება ის ვერ მიაღწია ადმინისტრაციამ კიდე რომ გაუმჯობესდეს ეს იმ დონეზე როცა მოდის რომ გვირდება კი ბატონო იქნებას მაგრამ ვერ გაკეთდა ის Borjomshi ki uko gaipitsnen Borjomis pirveli karkhnis tanapshomlebi khelpasebis gazrdas da shromit khelshekrulebebis gadakhedvas itkhoven. Androisvis samshao protsesi paralizebulia karkhnis direktori Stepani Gabrielidzis tmit. Kompaniya Borjomis khelmzghonoloba ramdenime saatshi Borjomshi chava da gaptsul tanapshomlebs shekhveba. Შეკრებილია კოლექტივი და კოლექტივი თხოვს ხელფასების მატებას და პირობების გადახედვას, შრომის პირობების გადახედვას. ისინი თხოვენ კონკრეტულად კომპანიის ხელმძღვანელობის ჩამოსვლას. ინფორმაცია გადაცემულია, რომ კომპანიის ხელმძღვანელობა ჩაუგზავნეს, შეხვდება კოლექტივს, დაელაპარაკებენ და იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება მიღებული. ძალიან სასაცილო ხელფასები გვაქვს. ყველას დაბალი ხელფასი არის 6 ლარი და 61 სანჰი გიენაში მიცმუშაობს სანიკრად დამლაგებლად. და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა იმას რომ 100% მოემატოს ხელფასი. გავხდება 12 ლარი, ხო? 12 ლარი რა არის დღიური შეფასება? 24 სამუშაო დღეზე რომ გადაიანგარიშოთ. 200 ლარს მაინც ვერ აიღებთ თქვენ ხელფასს, ხო ვერ აიღებს? ძალიან სასაცილო ხელფასებია. მოთხოვნებია თანამშრომლების, სამკროს მუშების, მზანაწარმის, მე ლაბორატორიის თანამშრომელია. ყველას მოთხოვნა არის ხელფასის მომატება. არის დაპირებები, მოგემატება, მოგემატება. გავა 2 წელი, 3 წელი, მოგემატება 1 ლარი, კიდე გავა 5 წელი, 6 წელი, მოგემატება 1 ლარი, ავერი 10 ლარზე როგორც იქნა. 10 ლარი ხა დღესდღეობით არაფერს სარწმუნოა ამ ცხოვრებაში და არანაირი სხვა ეს არ აქვს ხა შემოსავალი სხვა კიდევ რამე რო ქონდეს. გოითხოთ რომ მოგემატოს ცოტა ნორმალურად. ახალი განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ქუთაისის პარლამენტში გრძელდება მინისტრობის კანდიდატების მოსმენა ნოდარ ჩაჩუა განაგზობს თემას პირდაპირ ეთერში ნოდარ გისმენთ დიახსოსო დილიდან უკვე 5 კომიტეტის ხდომა მიმდინარეობს ერთდროულად 5-ვე კომიტეტზე მინისტრობის კანდიდატებს უსმენენ 5-ვე კომიტეტის ხდომა დილიდან დაიწყო და საკმაოდ დაძაბული და მწვავე კამათის ფონზე მიმდინარეობს უ ცოტა ხნის წინ დასრულდა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომა სადაც მინისტრობის კანდიდატს მაია ფანჯიკიძეს უსმენდნენ შეხვედრის დასრულების შემდეგ კომენტარები ორივე მხარემ გააკეთეს როგორც უმცირესობის წარმომადგენლები აცხადებენ პრიორიტეტები ქვეყნის პრიორიტეტები განსაზღვრულია და ისინი მიესალმებიან იმ საგარეო კურს რომელიც ქართულად ცნებას აქვს ეს არის ევროპული და ევროატლანტიკური მიმართულება. რაც შეეხება უმრავლესობის წარმომადგენლების განცხადებით კი დღეს დეტალურად იქნა ახსნილი უმცირესობის წარმომადგენლებისთვის და ასევე თავად მინისტრობის კანდიდატის მხრიდან რომ ყველა ის ვალდებულება რომელიც ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან დაკავშირებით არის დაწყებული ყველა ამ მიმართულებას კოალიცია ქართული ოცნება გააგრძელებს, გააღრმავებს და მეთქმეთით ნაბიჯს და დიპლომატიურ ხერხს გამოიყენებს იმისთვის რომ ეს ურთიერთობები ევროკავშირსა და ნატოსთან იქნას მაქსიმალურად გაღრმავებული. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხელისუფლებისა და ოპოზიციის თანამშრომლობა, რასაც ჩვენ ყოველთვის წინა პლანზე ვაყენებდით ხელისუფლებაში ყოფნის დროს, რადგანაც ქვეყნის გარეთ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ შეძლების დაგვარად მაქსიმალურად კონსოლიდირებული. ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ არაფერი ისეთი, რაც ქვეყანას დააზიანებს საერთაშორისო საზოგადოებრიობის თვალში. რაც ევროკავშირში და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანება საქართველოს უმთავრესი პრიორიტეტი იქნება. ამ მიმართულებით ინტერესი ქონდათ
უმცირესობის წარმომადგენლებს ჩვენს კონკრეტულ გეგმებთან დაკავშირებით მე ხაზგასმით აღნიშნე რომ სამუშაოები რომელიც გატარებულია უკვე ამ დრომდე ევროკავშირთან არსებული მოლაპარაკებების შეთანხმებებთან დაკავშირებით საკმაოდ კარგი ტემპით მიიწევს წინ და ეს არათუ არ შეფერხდება არამედ კიდევ უფრო მეტად დაჩქარდება ministrobis kandidatebi dges dgis gadnolobashi kidev 9 komitetze shevlen da kidev 9 komitetis komitetze qopi da komitetis tsevrebis shekitkhvebs moisveden aseme upasukheben mat mier dasmul shekitkhvebs kholo khvalistvis ki ukve shekhvedra gaimarteba umravlesobisa da umtsiresobis tsarmomadgelebtan umtsiresobastan tavat premier ministrobis kandidati koalitsis lideri bizina ivanishvili miva da upasukhebs umtsiresobis shekitkhvebs amis autsilebloba dadga mas shemdeg rat tavat umtsiresobis tsarmomadgeleba gushindel biuros khtobaze moitkhoves piradat premier ministrobis kandidatis mishva da am მოთხოვდა კოალიციის ლიდერი და პირდაპირეთერში. საქართველოს პრეზიდენტი დუბაიში ენერგეტიკულ თემაზე გამართულ ფორუმში მონაწილეობს. ენერგეტიკული საერთაშორისო ფორუმი 2012 მსოფლიო ლიდერებისთვის ამ სახელწოდების შეკრებაზე დასასრება დუბაიში მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან 2500-ზე მეტი დელეგატი ჩავიდა. მათ შორის არიან სხვადასხვა ქვეყნების პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები, მთავრობის მეთაურები და ბიზნესრეების წარმომადგენლები. ფორუმის მთავარი თემა უსაფრთხო და მდგრადი ენერგიის გამომუშავების გზების მოძიება, რომელიც მთელ მსოფლიოში სოციალური და ეკონომიკური განვითარების მტკიცე საფუძველს შექმნის. კონფერენციაში მონაწილე ლიდერებმა 22 ოქტომბერი ენერგეტიკის მსოფლიო დღედ გამოაცხადეს. მიხელ სააკაშვილი უკვე გამოვიდა ფორუმზე სიტყვით პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით. საერთაშორისო ფორუმი გაერთიანებული საემიროების ვიცე-პრეზიდენტისა და მართველის შეიხ მუჰამედ ბინ რაშიდის პატრონაჟით და გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით იმართება. We are according to the European Union. მე როგორც საქართველოს პრეზიდენტი და ასევე როგორც ერთდროულად ოპოზიციური ძალის ლიდერი გავაგზავნებ იმის პოპულარიზაციას, რომ საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი საინვესტიციო დანიშნულების წერტილი დანარჩენ მსოფლიოს. მე მიმაჩნია და აქ არის ენერგეტიკული ფორუმი, რომ ძალიან დიდი შეცდომა იქნებოდა ჰიდროელექტროსადგურების, მათ შორის დიდი ჰიდროელექტროსადგურების შეჩერება, იმიტომ რომ ეს წარმოშობს ენერგეტიკულ პრობლემას საქართველოში, წარმოშობს ნენის დეფიციტს და წარმოშობს ძალიან ბევრი ადამიანი უკვე ახლავე დაკარგავს სამუშაოს და ამიტომ ესეთი გეგმები იქნებოდა თუ ვინმე ამას განახორციელებს და ასეთი იყო წინასაარჩევნო რიტორიკა, დიდი შეცდომა. მე მიმაჩნია, რომ ასევე დიდი შეცდომა დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების გაჩერება, ახალი პორტების მშენებლობის, იმიტომ რომ ეს შექმნა 10000-ობით ახალ სამუშაო ადგილებს და შექმნის აუცილებლად, როცა ისინი განახდება. ასევე უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოში გარდა იმისა, რომ წინა მთავრობამ ამ ახალ მთავრობას, რომელიც ახლა მოვიდა, დაუტოვა ძალიან ბევრი ფული ბიუჯეტში. ჩვენს ქვეყანას კვლავს გავცნობ მსოფლიოს ძალიან მნიშვნელოვან საინვესტიციო დანიშნულების ადგილად. ეს განცხადება პრეზიდენტმა სააკაშვილმა დუბაიში ჟურნალისტებთან გააკეთა. ის აღნიშნავს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში გაგრძელდეს ინვესტიციების მოზიდვა და განვითარდეს ეკონომიკა, გაჩნდეს ახალი საწარმოები და შესაბამისად დამატებითი სამუშაო ადგილები. ქვეყნის პირველმა პირმა ასევე ხაზგასმით აღნიშნა განხორციელებული და მიმდინარე პროექტები. მიხელ სააკაშვილის თქმით, ქვეყანაში კვლავაც უნდა გაგრძელდეს ის აღმშენებლობა და პროგრესი, რომელიც ამთავრობის მმართველობის პერიოდში დაიწყო. In Europe, we are favorable investment destination, and I'm very proud mentioning above. Thank you so much. სოფლიო ბანკს აქვს თავის კრიტერიუმები, არის თუ არა ადვილი ბიზნესისთვის საქმის კეთება საქართველოში და სოფლიოში. ჩვენ ვიყავით ამ კუთხით შევანაძის თავრობის დროს 151 ადგილს. გატარებული რეფორმების შედეგად გასულ წელს ჩვენ ვიყავით უკვე მე-16 ადგილს. საქართველო იმ რეიტინგით, რომელიც ცხადდება დღეს, არის მე-19 ადგილზე. ვიღაცა იტყვის, რომ სააკაშვილის თავრობა ატყუებდა მსოფლიოს და მოატყუა და ჩაგვწერეს ამ სიაში და სინამდვილეში ეს ყველაფერია თქვილი. რუსეთს ჩვენზე 1000-ჯერ მეტი ფული აქვს და ვერ მოხვედრილა პირველ ათეულ რამდენიმე ათეულში, მიუხედავად თელმცელობებისა და თელთავის პროპაგანდისურ მანქანისა. ეს არის რეალობა. რეალობა არის ის, რომ საქართველოში და აღიარა ეს უკვე ახალი კოალიციის წევრობა არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი გადასახადები მსოფლიოში და ამიტომ გადასახადების შემცირება წარმოუდგენელია ამაზე ქვემოთ ვეღარ ჩამოხვალ უბრალოდ და საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე ადვილი ადგილი მსოფლიოში ბიზნეს კეთების კუთხით მსოფლიო ბანკის თანახმად. ჰელსინკის ჯგუფის წევრები პოლიტბატიმრების გათავისუფლებას ითხოვენ. ჰელსინკის ჯგუფის წევრებმა 185 პოლიტბატიმრის და 13 პოლიტიკური ნიშნის დევნილი სია პრეზიდენტის რეზიდენციაში მიიტანეს. მათი განცხადებით პოლიტბატიმრების სიაში ის ადამიანები შედიან, რომლებიც 7 ნოემბრის 26 მაისის მუხროვანის ამბოხში და სხვა გახმაურებულ აქციებში მონაწილეობდნენ. მათივე განმარტებით მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი მასშტაბურ აქციებს გამართავენ. ქვენ მაჩაღაბაროთ ხო? ჩაღორარი აღერალო.
ჩვენი მოთხოვნა ასეთია, დაუყოვნებლივ მოხდეს უმოკლეს ვადებში, დაახლოებით აი 10 დღის ინტერვალში მოხდეს ამ ადამიანების განთავისუფლება, ხოლო დევნილი პოლიდევნილების საქმეები დაუყოვნებლივ იქნება შეწყვეტილი. ფორმა არის შეწყალება, თუმცა ჩვენ მე ამ ტერმინს შეგნებულად არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტპატიმრებისთვის ეს ტერმინი მე მიმაჩნია დამაკნინებლად, იმდენად რამდენადაც შესაძლებელი იმ ადამიანებს, რომელთა დანაშაული ჩადენილი არ აქვთ, არაფერი არ აღჭირთ იმ პრეზიდენტისგან, რომელიც თავად არის დამნაშავე მათ დაპატიმრებაში. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ პრეზიდენტს, რომ თავად იპოვოს იურიდიული ფორმა და როგორ უკანონოდაც ეს ადამიანები დააპატიმრა, ასევე დაუყოვნებლივ ისინი გაანთავისუფლოს და რაც უნდა ამ ფორმას შემდეგ ის დაარქვას. მთავრობის კანცელარიაში ევროკავშირთან ასოცირების შესახებ მოლაპარაკება მე-11 რაუნდი მიმდინარეობს. მოლაპარაკება საქართველოს მხრიდან ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი თორნიკე გორდაძე წარმართავს, ხოლო ევროკავშირის მხრიდან ევროპულ საგარეო ქმედებათა სამსახურის რუსეთის აღმოსავლეთ პარტნიორობის ცენტრალური აზიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გუნარ ვიგანდი. ასოცირების შესახებ მოლაპარაკებები ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას ითვალისწინებს, რომელიც 2013 წლისთვის უნდა დასრულდეს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირთან გაგრძელდეს იმ ტემპით მოლაპარაკებები, რა ტემპითაც მიმდინარეობდა. ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ამ მოლაპარაკებების უდიდესი ნაწილი არის დახურული. ჩვენ მიგვაჩნია, რომ სადღაც 3-4 რაუნდი იქნება კიდევ საჭირო, რომ მოლაპარაკებები ასოცირებაზე დასრულდეს და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, საქართველოს მიეცემა კიდევ უფრო დიდი პერსპექტივები, რომ თქვა, განაცხადოს კანდიდატობაზე, განაცხადი გააკეთოს ევროკავშირის წევრობაზე და აგრეთვე მნიშვნელოვანია ვიზებზე მოლაპარაკება, რომელიც კარგი ტემპით მიმდინარეობს. ჩვენ ხვალ საქმიანი ვიზიტით მივემგზავრებით ქუთაისში, რათა შევხვდეთ უმრავლესობას პარლამენტში. გავეცნოთ იმ ადამიანებს, რომლებიც ქვეყნის მართვაზე იქნებიან პასუხისმგებლები. იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს მოლაპარაკებები გაგრძელდება, რათა ევროკავშირთან ასოცირების შესახებ ხელშეკრულებას ხელი მოეწეროს. ტელეკომპანია პიკი ჟურნალისტების მიმართვა პარლამენტის თავმჯდომარის დეპუტატებისა და ამერიკის ელჩის სახელზე. ტელეკომპანიის თანამშრომლები განმარტავენ, რომ პიკი საქართველოში ერთადერთი რუსულენოვანი არხი და კავკასიის ისტორიაში უნიკალური მედია პროექტია. ამერიკის ელჩისთვის განკუთვნილ მიმართვის ტექსტში კი ჟურნალისტები რიჩარდ ნორლანდსი მიზეზებს ეუყვებიან, რომელთა გამოც არხმა მუშაობა შეწყვიტა. საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობის მხრიდან სახელდება შეუთანხმებელი პროტესტი და ღია დემარში. მხედველობაში გვაქვს კითხვები, რომელიც არხის ჟურნალისტებმა დასვეს პირდაპირ ეთერში აქციისას ვდუმბართ პროტესტის ნიშნად. მოგმართავთ ხოვნით, მხარი დაუჭიროთ დემოკრატიის ფუნდამენტურ პრინციპებს, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას. ნათქვამია მიმართვაში. ტექნიკური უნივერსიტეტის მეორე კურსის სტუდენტი ალექსანდრე ხაჩიძე გადაუდებელ ოპერაციას საჭიროებს. ავტოავარიის შედეგად მას ფეხი აქვს მოტეხილი ოჯახში. ოპერაციისთვის საჭირო თანხის გადახდა არ შეუძლია. ხაჩიძის დედა აცხადებს, რომ მის შვილს სტუდენტური დაზღვევა ეკუთვნის როგორც სტუდენტს, თუმცა განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის რეესტრის სამსახურში მას განუცხადეს, რომ ხაჩიძე ამ დროისთვის არ არის დარეგისტრირებული და სტუდენტურ დაზღვევას 1 ნოემბერს პირველ კურსელებთან ერთად მიიღებს. ოჯახის წევრების თქმით, ოპერაცია გვიანდება ისინი გამონაკლისის დაშვებას და სტუდენტური დაზღვევის დაჩქარებას ითხოვენ. მიზეს ასახელები, რომ თვითონ არ იციან უბრალოდ ზუსტად რა მოხდა და ბავშვი არის აღდგენილი 27 სექტემბრიდან და ეკუთვნის დაზღვევას და ყველაფერით. ბავშვი არის 27 სექტემბრიდან სტუდენტი და როგორც ხვას ეკუთვნის, ამასაც ისე ეკუთვნის და ჯანდაცვაში მოგთხოვეს, რომ უნდა ჩაწერონო, რომ რაღაცა უზუსტობას აქვს ადგილიო და ისინი ძახინ ჩვენ ამას არ ჩავწერდო და ჩვენ რა უნდა ვქნა, ჩვენ რა შუაში ვარ. ბავშვი ეკუთვნის დაზღვევა და უნდა გააკეთო. კოპულეთის შემოვლით იგზით მშენებლების საპროტესტო გაფიცვა უკვე მესამე დღეა გრძელდება. პროექტზე დასაქმებულები ხელფასის გაზრდას და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას მოითხოვენ. გაერთიანებული პროფკავშირების აჭარის წარმომადგენელი ლილია ვერძაძე დღეს მუშებსა და გაფიცულებს შეხვდა. იგი ადამიანის შრომითი უფლებების დაცვას მოითხოვს და მშენებლობის პროცესში სავარაუდოდ არსებულ კანონდარღვევებზე გამოძიების დაწყების თხოვნით პროკურატურას მიმართავს. მშენებელი კომპანია სინოჰიდროს წარმომადგენლები მეცხრეახთან კომენტარს არ აკეთებენ. აქცია გრძელდება სანამ არ მივახცევთ გამარჯვებას, სანამ არ მივიღებთ შედეგს. მაგრამ ეხლა დამატებით, მე მქონდა კიდე სიტყვიერი, ვთქვათ, გასვლა-გამოსვლა ინფორმაციის ადგილობრივ წარმომადგენლებთან, ქართველებთან, რომლებსაც კიდევ ერთხელ დაწვრილებით მივაწოდე ის მოთხოვნები და ინფორმაცია იმის შესახებ, რაც აი ამ წარმომადგენელმა შესაბამისად, როგორც მითხრა, უნდა გადასცეს ხელმძღვანელობას ასე თბილისში, ანუ საქართველოს მხარეს, რომლებსაც შემდეგ ექნებათ საუბარი.
Დემნილთა დაგანსახლების მინისტრის მოადგილედ ლელა გულედანია მოთხოვნით დემნილებმა ქართული ოცნების ოფისთან აქცია გამართეს. იძულებით გადაადგილებული პირები თავდაპირველად გულედანის მინისტრად დანიშნვას მოითხოვდნენ. მათი თქმით გულედანმა კარგად იცის დემნილთა პრობლემები და შეცდომაში არ შეიყვანს არსებულ მინისტრს. დემნილების განცხადებით თუ ახალი ხელისუფლება არ გაითვალისწინებს მათ მოთხოვნებს, ისინი უფრო მასშტაბური აქციების გამართვას აპირებენ. Ჩვენ გვინდა მოადგილედ იყოს ქალბატონი ლელა გულედანი, განათლებული ქალბატონია, უჩქიანეს და ის შეცდომაში არ არსებობს, რომ შევიდეს არც თვითონ და არც სხვა შეიყვანოს. Რამდენი წლის ტანჯვა წამება და მოვიდეს ჩვენ დევნილთა და განსახლების სამინისტროში ისეთი ადამიანი, გადადგას ისეთი ნაბიჯი ნორმალური, რომელიც დაგვიდგება ჩვენს გვერდით და იცავ ჩვენს უფლებებს. Gurjanshi Abkhazetidan demnili 40-amde ojakhi akhali khelisuflebisgan dakhmarebas itkhovs. Mati tkmit 2 tslis sinakhdalis sanatoriumidan sadats 16 tslis ganmavlobashi imqopebodnen. Mashindelma khelisufleba mizulebit gamoasakhla. Da amdromde isini nakiravebs sakhlebshi tskhovroben. Demnilebi aghnishnamen rom gamosakhlebis shemdeg mat ltolvilta da gansakhlebis saministrom saskhorebeli parti sopel bakurtsikhes shestavaza. Tumsa imis gamo rom gurjanshi chasakhlebuli ojakhebis umravlesoba svadasva samushaoze iqo dasakmebuli isini bakurtsikhidan gurjanshi qovelghivrat siarults veshezlebnen. Randomime tvishem კი სამინისტრომ თავად უთხრა ვარი ბაკურციხეში საცხოვრებელი ფართის გადაცემაზე. აფხაზეთიდან დევნილები ამბობენ, რომ უკიდურესად მძიმე პირობებში იმყოფებიან და საცხოვრებელი ბინების ქირის გადახდა უჭირთ. ისინი ხელისუფლებისგან ალტერნატიული ფართის გამოყოფას ამ ფულად კომპენსაციას ითხოვენ. შემოგთავაზეს ფართი ბაკურციხეში, მაგრამ ჩვენ არ გვაწყობდა სოფელ ბაკურციხეში გადასვლა, იმიტომ რომ ჩვენ აქ ყველა დასაქმებული ვართ, ზოგი ბაზარს არის მოჭიდებული, ზოგი სასადილოში მუშაობს, ზოგისაც ზოგისა, და ბაკურციხე იყო ჩვენთვის შორე, ის არის სოფლის პირობაზე, ვერ ვივლი. ფულით დაგვეხმაროს ან ფართი გამოგვიყოს რაღაცა მთავრობამ, ძველი მთავრობა არ გვაქცემდა ყურადღებას, ახალი მთავრობა მაინც მოგვაქციოს ყურადღება. არაფერი, აბსოლუტური დახმარება არაფერი ჩვენთვის არ არის. Durebi vartu, tsotskhali vart, me mgonia mtavroba malitsis da vtkhomt ro gaigos ro tsotskhali vart da dagvekhmar. Saministrodan araferi pasukhi, mividodit ertsi da igive pasukhi. Gurjanshi araferi parti jer ar aris, mere sheizleba moizebnos. Ertkhal davtsere ro mogvetit tankha mashin da pasukhi momivida ro es jer unda dava maqopilot ngrevat shenobebshi vintsari, ano da sva saqirobis mkhone devnilebistvis jer ar gtsaliao. Akhali ganagzobs pirdapir eterchi mushaobas kidav ertkhal moklet gagatsnobt tqis mishnolovan ambebs. Parlamentul ministrului candidaturii s-a închelat în dinarul ăsta. S-a închelat în locul ăsta. Dacă e miliar, am denumit comitetul Skyrtian, bulis, doma, hol. În taurul ăsta, euroul ăsta, candidatul ăsta, umbrau, le-a subisat, da, un ciresobis, forma, ci și-a octobie. Un ciresobis, forma, ci gamertul, falim, domnul Mosmene și monetele, va smi, ha, spremed ministrul ăsta, candidatul Bidzinei, va înșuri. Asta și-a hodra sa parlamentul, un ciresobis, va-i hos. Ახალგაზრდის კანდიდატურასთან დაკავშირებით შესაძლო ინტერესთა კონფლიქტზე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებას აქვეყნებს. ორგანიზაცია პარლამენტს მოუწოდებს გადაამოწმოს ინფორმაცია აქვს თუ არა ნამდვილად კავშირი ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სფეროში მოქმედ ზოგიერთ კომპანიასთან მინისტრობის კანდიდატ კახიკალაძეს. საჯარო რეესტრის მონაცემების მიხედვით კალა კაპიტალი, რომლის დირექტორიც მომავალი მინისტრია, 100%-იანი წილს ფლობს კომპანიაში კალა ენერჯი ენ ნეჩურალ რესურსის, რომლის საქმიანობის ძირითადი სფერო ენერგეტიკა და ბუნებრივი რესურსებია. Დათუნებული ვარ ბატონ ივანიშვილი, მზად არის იგივე გეზი განაგზოს და წინ წასწიოს ურთიერთობა ნატოსთან. შესაბამისად ნატო ცერტგული რჩება იმ დაპირებისა, რომელიც ბუქარესტის სამიტზე დაფიქსირდა. ეს განცხადება ჯეიმს აპატურაიმ გააკეთა. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა სამხრეთ კავკასიას და ცენტრალურ აზიაში ამის შესახებ ამერიკის ხმასთან ისაუბრა. აპატურაი კმაყოფილია იმის გამო, რომ საქართველოში ორივე მხარე კონსენსუსს აღწევს იმ მთავარ თემაზე, რაც ქვეყნის საგარეო პოლიტიკას ეხება. ჩეხება დღისვე მნიშვნელოვან ამბებს. ავტოსაგზაო შემთხვევა ბათუმში, ბათუმი თბილისის რკინიგზის მე-6 კილომეტრზე მოძრავი სატვირთო ვაგონი ტოიოტას მარკის მსუბუქ ავტომობილს დაეჯახა. ავტომობილის მძღოლი მსუბუქი დაზიანებებით პირველ საავადმყოფოშია გადაყვანილი და მისი სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. ფიქრულელებისა და მემანქანის თქმით, ავტომანქანის მსხოლი მეისრეს არ დაემორჩილა და დახურული შლაგბაუმის მიუხედავად რელსებზე თვითნებურად გადავიდა. მოახლოვდი, ვაძლევდი სიგნალს და პრეზიდენტი მაძლევდა ქავლის უფლებას, რომ ყველაფერი ნორმალურია. მოდა შლაგბაუმი ჩაკეტილი იყო ყველაფერი და პრეზიდენტი ფლაგით იყო ძირში ჩამოსული, კიბესთან ეხლა ფლაგი ფაცილებს. და всё. ესადეს უცბად ჩამომივარ და ახლოს ვიყავი მოსული.
მე ისეს არ დაემორჩილამ სუბუქი მანქანის მძღოლი. ამავდროულად მოხდა ავარია. ვაგოდახის სოფელმა წიმის მოსახლეობის საპროტესტო აქცია საქართველოს აზერბაიჯანის სასაზღვრო გამშვებ პუნქტთან. მოსახლეობა აზერბაიჯანში გადამსვლელთა უსასრულო რიგებს და ამის გამო შექმნილ ანტისანიტარიას, ხმაურსა და გაუსაძლის საყოფაცხოვრებო პირობებს აპროტესტებს. მათი თქმით, ხმაური განსაკუთრებით ღამით ნორმალურ ცხოვრებას შეუძლებელს ხდის. აქციის მონაწილეებს სოფლის რწმუნებული გამგებლის მოადგილე და პოლიციის წარმომადგენლები შეხვდნენ. ძირითადი მოთხოვნა რიგების მოწესრიგება და ავტომანქანების სოფლის გარეთ გაყვანა იყო. რატო მაწუხებს და ღამე სიგნალი, ღამე ცხუბი, ღამე გინება, ურქერც შეურაცხყოფა და ნადავი კიდევ ჩამოდი, ყოველ დღე ამათი ნაგვის მეზობე ვარ. ჩადი ნახე რა ამბავია. გინება, ცხუბი, დავით არაბა, სიგნალები, შპენა, აღარ შეგვიძლიან, აებაც რა უყო. გავიდეს ეს მოჩელედი და დადგეს სოფლის ბოლოს. წუხდებით ძალიან, სიგნალებით ღამე არ აგძინავს, გინება, ყვირილი, ნაგავი და ტრანსპორტირება ვერ ჩაყვავ ჩვენ საკუთარ ოჯახებში. ხოდერა ჩვენ პოლიციის თანამშრომლებს, აქ არის პოლიციის უბრეს მოადგილე, შეათანხმებს თავისთავად თავიან ძერდგომებთან და საშუალება იქნება იმის, რომ ეს რიგი აქი არ იყოს და ცოტა სოფლის გარეთ გავიდეს, ალბათ ეს იქნება გამოსავალი, თორემ სხვა გამოსავალს ამ ეტაპზე მე ვერ ხედავ. მოსახლეობის უკმაყოფილება ყაზბეგში იმ სოფლების მოსახლეობას, სადაც ბუნებრივი აირი რამდენიმე დღის წინ ჩაირთო, აცხადებს, რომ ახალი მრისხველები გაუმართავია. ამის გამო ადგილობრივები სოკარ ჯორჯია გაზის მიმართ პროტესტს გამოთქვამენ. მოსახლეობის პრეტენზიები იმ სხვაობით არის გამოწვეული, რომელიც ძველი და ახალი მრისხველების ჩვენებებს შორის ფიქსირდება. მოსახლეობის თქმით, ჩვენებები ერთმანეთისგან დაახლოებით 5 ჯერ განსხვავდება. მოსახლეობა პროტესტის გამოსახატად სოფელ გორის ციხეში შეიკრიბა და მრისხველების გამოცვლან გაზის ლიმიტირებული რაოდენობის გაზრდა მოითხოვა. თავის მხრივ სოკარ ჯორჯია გაზი ქართლის უფროსი ლეკიშვილი აცხადებს, რომ ძველი მრისხველები ვადაგასულია და ახლის მიერ აღრიცხული დანახარჯი მოხმარებულის ადეკვატურია. ეს ახალი მრისხველები, რომლებიც დაგვეყენა სოკარმა, მე მგონი ფირმა სოკარმა, წერს ძალიან დიდი რაოდენობით გაზს. ჩვენ ზოგ ოჯახებში გვაქვს ისე გაკეთებული, რომ ძველი მრისხველიც არის დაყენებული და ახალი მრისხველიცაა დაყენებული და ერთ მილში გადის ის ოდენობა გაზის. ძველი მრისხველის მიხედვით, სადაც იწერება 1 კუბური მეტრი გაზი, იხარჯება ახალ მრისხველში იხარჯება 10 კუბური მეტრი. არის ოჯახები, რომელთაც არჩევნებამდე პირდაპირ გამახატავდა თავის პოზიციათა და ამბობდა ამტენაცონ მოძრაობას ხარსა, ყველას იმას აუჭრეს მრისხველები. ეს მრისხველი აბსოლუტურად თეორიულად არ არსებობს იმის შანსი, რომ გაზის მრისხველმა მეტი დაწეროს. რა გაზის გაივლის, მექანიკური მოწყობილობა არის და ის მექანიკური მოწყობილობა წერს იმ რაოდენობას, რაც გაივლის. ახალი მრისხველი აბსოლუტურად ყველა სტანდარტებში არის გატარებული. და იმაზე სრულად სახელმწიფოებას ვიდეთ, რომ ზუსტად ინდესტერს რამდესაც მოიხმა. 4 მსხმოიარე ხისა და 4 ქათმის გამო მოხსნილი სოციალური დახმარება. გარდაბნის რაიონის სოფელ კუმისში მცხოვრებმა ვენერამ დივანმა 30-ლარიანი დახმარება სოციალური აგენტის მიერ შეფასებული მაღალი ქულების გამო დაკარგა. მას ერთადერთი შემოსავალი პენსია წამლებისთვისაც არ ყოფნის. ჯანმრთელობის მდგომარეობა კი საკმაოდ მძიმეა. როგორც ვენერამ დივანი ამბობს, შუა მდგომლობისთვის ადგილობრივ გამგეობას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. კუმისის რწმუნებულმა მეცხიარს კი განუცხადა, რომ მისთვის ვენერამ დივანს შუა მდგომლობის თხოვნით წერილობით არ მიუმართავს. მოვიდა შემომოწმებელი, გადამამოწმდა, 4 ხე ჩამიწერა, 4 ქათამი და შემიწყდა დახმარება. ხო და თხოვე ჩვენ ადგილობრივ გამგეობას, რომ შუა მდგომლობაც გაეწიათ ჩემთვის, რომ ამეღო, მაგრამ ჯერჯერობით შემპირდნენ არჩევნებამდე, რომ გააკეთებდნენ და არჩევნები რომ ჩატარდა, იმის შემდეგ ყურადღება აღარ მომაქციეს. ჩვენ უშუალოდ მდგომლობთ სოციალურ სამსახურთან და მე მოვა ეს სოციალური აგენტი გადაამოწმოს ხელურ ეს უკვე შესაბამის ორგანოს არის, რა ქულას მიიღებს, რამდენს მიიღებს და რითა ეხმარება ეს ხება სოციალური ეს დაზღვევა. მოსავლეების პროტესტი ლანჩხუთში სოფელ აცანას სკოლის მოსავლეებმა ლანჩხუთის განათლების რესურს ცენტრთან საპროტესტო აქცია მოაწყვეს. ისინი ახალი დირექტორის დანიშნვას და სკოლაში არსებულ დარღვევების სასწრაფოდ გამოსორებას ითხოვენ. მოსავლეები ამბობენ, რომ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი დაკისრებულ ვალდებულებას ვერ ასრულებს და სკოლაში სასწავლო პროცესი დარღვევებით მიმდინარეობს. ლანჩხუთის რესურს ცენტრის დირექტორმა ნათია ურუშაძემ ამ ფაქტზე ჟურნალისტებთან კომენტარი არ გააკეთა.
დამსახურებული პიროვნება ანდრო კინკლაძე, რომელიც მოღვაწეობდა ქუთაისში, არის დამსახურებული პრეზიდენტის სტიპენდიანტი ეს პიროვნება. მან ჩააბარა გამოსთან ნახევარ წინ და აქვს სერტიფიკატი და რატომაც არ ნიშნავენ. და ამბობენ, რომ რაღაც კონკურსი უნდა გაიაროს, მაგრამ საინტერესოა რა კონკურსი უნდა გაიაროს. ამჟამად ქალბატონი ცირაჭხაიძეა ჩვენი დირექტორი და მოვითხოვთ ანდრო კინკლაძეს დაინტერესება. თუ ანდრო კინკლაძე არ იქნება ჩვენი დირექტორი, ბავშვები გამოთქვას პირველი და მე-12 კლასამდე პროტესტ და ჩაუტანოთ ცარიერ კადლებს გაკვეთით. ხელოჩაურის რაიონში თხილნარის მეურნეობაში მცხოვრები მოსახლეობა გზის მოწესრიგებას ითხოვს. ადგილობრივებმა პროტესტის ნიშნად გზა გადაკეტეს, გამგეობის თანამშრომლების მისვლის შემდეგ კი გახსნეს. სოფლის რწმუნებული მელანო დუმბაძე მათ შიდა სასოფლო გზის მოასფალტებას დაპირდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ მტვერი აწუხებთ, რომელსაც მდინარე ჭოროხის ტერიტორიიდან მომავალი სატვირთო ავტომანქანები იწვევენ. თხილნარის მცხოვრებლები ამბობენ, რომ მათ გზის მოასფალტების დაპირება არჩევნებამდეც მიიღეს, თუმცა უშედეგოდ. დადიან 20 კუბიანი ბანკნები ხრეში ძნობენ ჭოროხიდან და რა დღეში ვართ ხალხი, ა თქვენს კი კადრები გადაიღეთ და იცით რომ რა დღეში ვართ ხალხი. პენჯერა ვერ გაგვიღია და კარი ყავს 100-მიანი ბავშვები და გარეთ ვერ გამოგვიშვებია ტვერის გავ. რომ გავიგე გზად ჩაკეტილიყო, მოვედი სულას ინფორმაცია მივეცი, რომ გზის ჩაკეტვას აზიარებ, გავხსნათ გზა. 2013 წელში ჩასმულია პროგრამაში, ასე ვიცი მე. ხო და მომავალ წელში ბიუჯეტში შეირიცხება თანხა და გზა მოასფალტდება. ეცხარხი საინფორმაციო სამსახური განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. მაია ფანჯიკიძემ ევროპასთან ინტეგრაციისა და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრებს პრიორიტეტები გაცნო, მისი თქმით საგარეო კუთხით ძველი მთავრობის კურსი შენარჩუნდება. საგარეო საქმეთა მინისტრობის კანდიდატის განმარტებით განსხვავებული, რაც ახალ მთავრობას შეიძლება ჰქონდეს, არის იმ ფასეულობების განმტკიცება, რაც დამოუკიდებელ მედიას ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტების მშენებლობას გულისხმობს. ფანჯიკიძის განმარტებით საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი მეზობლებთან ურთიერთობების განმტკიცება იქნება. ქუთაისში პარლამენტში მინისტრობის კანდიდატურების განხილვა ამდრომდე მიმდინარეობს. პირდაპირ ეთერში იმედა დარსალიას ვრთავთ, რომელიც დეტალებს გაგვაცნობს. იმედა, გისმენთ. ესე იგი, ხმაური მოყვა კიდევ ერთი მინისტრობის კანდიდატის მოსმენას კომიტეტზე, იურიდიულ საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის, ასევე სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტებზე იუსტიციის მინისტრობის კანდიდატს თია წულუკიანს უსმენენ დღეს, რომლის გამოსვლასაც ხმაური მოყვა ნაციონალური მოძრაობის წევრებისგან. ქალბატონი, თია პირადად ისაუბრებს, კონკრეტულად რომელმა საკითხმა გამოიწვია მათი აღელვება, ასე ვთქვათ. ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ამჟამინდელ პარლამენტში არის უმცირესობაში, იყო საკმაოდ ხმაურიანი და მე დანანებამ შემიპყრო, რადგან ვიფიქრე, რომ ასეთი ხმაურიანები და კრიტიკულები, რომ ყოფილიყვნენ მაშინდელი აღმასრულებელი ხელისუფლების დროს, ალბათ ნაციონალური მოძრაობა კრახით არ დაამთავრებდა საკუთარ პოლიტიკურ საქმიანობას საქართველოში. ასეა თუ ისე, მე მინდა ვთქვა, რომ ჩემი მოსმენა ორივე კომიტეტში, იურიდიულსა და ადამიანის უფლებების კომიტეტში, ეჩი იყო დემოკრატიის, მე ვიტყოდი, ერთ-ერთი ნიმუში გამომდინარე იქიდან, რომ უმრავლესობასაც ჰქონდა შეკითხვები, რა თქმა უნდა, მაგრამ განსაკუთრებული სიმწვავით გამოირჩეოდა უმცირესობა, როგორიც უნდა იყოს უმცირესობა მომავალი აღმასრულებელი ხელისუფლების მიმართ და უკვე დამტკიცებული აღმასრულებელი ხელისუფლების მიმართაც. მათ ჰქონდა ძირითადად შეკითხვები მასთან დაკავშირებით, როგორ ვაპირებთ დანაშაულისგან დავიცვათ საზოგადოება, ვაპირებთ თუ არა იუსტიციის სახლების მშენებლობის პოლიტიკის გაგრძელებას და ზოგადად როგორ ვაპირებთ სამართლიანობის აღდგენას. არც ერთი შეკითხვა ჩემი მხრიდან, რა თქმა უნდა, უპასუხოდ არ დარჩენილა. სხვა საკითხია, რომ ზოგიერთი ჩემი პასუხი ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე თვალსაჩინო წარმომადგენელს არ აკმაყოფილებდა ან იწვევდა მათ დანანებას, რომ რაღაც სხვადასხვა საქმიანობა, მაგალითად იუსტიციის სამინისტროსი, ჩემი აზრით არ უნდა შენარჩუნდეს. ეს ეხება პირველ რიგში ეკონომიკის სამინისტროსთან კოორდინაციის რეჟიმში რაღაც ისეთი მშენებლობების კურატორობას, როგორიც არის, ვთქვათ, კახეთში მწვადის სახლი იქნება ეს, თუ ლაზიკის მშენებლობა, რადგან მე ვთვლი და დარწმუნებულია, რომ ეს არ არის იუსტიციის სამინისტროს ფუნქცია. აუცილებლად უნდა გკითხოთ, სად არის თქვენი წინამორბედი ზურაბადეიშვილი? ჩემი წინამორბედი, როგორც ჩემთვის მისი პირველი მოადგილის ქალბატონი თინა ბურჯალიანისგან არის ცნობილი, უნდა იმყოფებოდეს ავსტრიაში. ის არის თურმე შვებულებაში, მაგრამ ჩემ შეკითხვაზე, როდის დაბრუნდება ეს შვებულებიდან, ქალბატონმა პირველმა მოადგილემ ითხრა, რომ მან ამის შესახებ არაფერი იცის. ყოველ შემთხვევაში დღევანდელ მოსმენაზეც უმრავლესობის მხრიდან იყო იმის მოთხოვნა, რომ შესაბამისი ორგანოები დაინტერესდნენ მისი ადგილსამყოფელის შესახებ, რადგანაც ყველა
მნიშვნელოვანთვის, რომ ამ მინისტრის, ყოფილი მინისტრის მიმართ საზოგადოებას აქვს გარკვეული სახის შეკითხვები. Კიდევ ერთი შეკითხვა დღეს დილით ნაციონალური მოძრაობის წევრებმა გააკეთეს საკმაოდ მწვავე ბრალდებები, ის რომ მათ მომხრეებსა და მათზე ქართული ოცნების წევრები შანტერსა და მუკარას ახორციელებენ. კონკრეტულად თუ შეიძლება კომენტარი? ჩემთვის ამგვარი ფაქტების შესახებ არ არის ცნობილი და თუ კი რაიმე ტიპის კანონსაწინააღმდეგო ქმედებას აქვს ვინმეს მხრიდან, ამისთვის არსებობენ შესაბამისი ორგანოები და უმცირესობას შეუძლია შეიტანოს კანონით დადგენილ წესით შესაბამისი საჩივარი. რაც შეეხება ჩვენ აქ მყოფ ქართული ოცნების წარმომადგენლებს, მე გამოვიცხავ რაიმე ტიპის ფიზიკურ ან მორალურ ზეწოლას მათ შორის ჩემი მხრიდანაც, რომელიმე მათ წარმომადგენელს. დიდი მადლობა. მე შეიძლება რომ ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთეს ქართული ოცნების სხვა წევრებმა, ჩვენ უახლოეს წუთებში შემორთავაზეთ მათ კომენტარებსაც. დიდი მადლობა. ქუთაისიდან იმედა დარსალია საუბრობდა. ექსპერტისო სოციკარიშვილის შეფასებით ქართული ოცნების მიერ წარდგენილი მინისტრობის კანდიდატები დაკისრებულ მოვალეობას თავს გაართმევენ. ექსპერტის განცხადებით, ახალი მთავრობის დამტკიცების შემდეგ განსაკუთრებით საინტერესო სამინისტროებში გატარებული საკადრო ცვლილებები იქნება. სოციკარიშვილის თქმითვე, ახალი ხელისუფლება ვალდებულია ყველა მინისტრის საქმე გამოიძიოს, რომელიც საზოგადოებაში კითხვებს პატრებს. იმდენად უკვე აქტუალური აღარ არის ვინაობა ახალი მთავრობის წევრების, როგორც ინტერესი მათი საკადრო გემოვნების მიმართ, ანუ ვის დაასახელებენ საკუთარ მოადგილეებად, და ამ შემთხვევაში ალბათ ანალიზის საფუძველი უფრო მეტი იქნება. საქართველოს მოსახლეობა ახალ ხელისუფლებას ირჩევდა არა იმ ლამაზი თვალებისთვის, რომელიც მათ უთუოდ აქვთ, მოდით შევთანხმდეთ, არამედ იმ მოლოდინების გამო, რომელსაც იწვევდა სწორედ აი ამ პოლიტიკური გუნდის დამოკიდებულება ყოფილ რეალობასთან და ის პრინციპულობა, რომელითაც ისინი ამხელდნენ ამა თუ იმ უმგვანო მხარეს. კოალიციის მთავრობა მისაღებია კახა კუკავასთვისაც თავისუფალი საქართველოს ლიდერის თქმით, ახალ მთავრობაში არ არიან ადამიანები, რომლებიც მკვლელობაში ან ადამიანების უფლებების დარღვევაში არიან ეჭვიდანილები. კუკავას მიაჩნია, რომ წინასწარი დასკვნები მინისტრობის კანდიდატებზე არასწორია. პარტიის ლიდერი აცხადებს, რომ შერჩევა მთავრობის წევრების კარგად მოხდა, შეფასებები კი რამდენიმე თვეში გახდება შესაძლებელი. წინა მინისტრთა კაბინეტს ბევრად ჯობია, არა თქმა უნდა. წმინდა ადამიანური თვალსაზრისით თუ შევაფასებთ, მორალური, პიროვნული თვისებებით, ამ მთავრობაში არ არის არავინ, ვინც მკვლელობაში არის ეჭვმიტანილი, კორუფციაში არის ეჭვმიტანილი, ადამიანის უფლებების დარღვევაში არის ეჭვმიტანილი, არ არის მსუბუქი კომპლექსების გოგონები და რა თქმა უნდა პერსონალური შემადგენლობით ეს არის ელემენტარულად, ასე ვთქვათ, ოჯახში რო შეიშვება ისეთი ადამიანებისგან დაკომპლექტებული გუნდი. მინისტრების კანდიდატების განხილვისას პარლამენტს ერთი გარემოების გათვალისწინება მოუწევს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო განცხადებას აქვეყნებს, სადაც საუბარია იმაზე, რომ კალაძის კანდიდატურასთან დაკავშირებით შესაძლოა ინტერესთა კონფლიქტს ჰქონდეს ადგილი. ორგანიზაცია პარლამენტს მოუწოდებს გადაამოწმოს, ინფორმაცია აქვს თუ არა ნამდვილად კავშირი ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სფეროში მოქმედ ზოგიერთ კომპანიასთან მინისტრების კანდიდატს. საჯარო რეესტრის მონაცემების მიხედვით, კალა კაპიტალი, რომლის დირექტორის მომავალი მინისტრია, 100%-იან წილს ფლობს კომპანიაში კალა ენერჯი ენ ნეჩურალ რესურსი, რომლის საქმიანობის ძირითადი სფერო ენერგეტიკა და ბუნებრივი რესურსებია. გარდა ამისა, 2011 წელს კახა კალაძეს სააქციო საზოგადოება საქიდრო ენერგომშენის სააქციო კაპიტალის 45% გადაეცა. საქიდრო ენერგომშენი ენერგეტიკის სფეროში მოქმედი მსხვილი კომპანიაა, ნათქვამია განცხადებაში. ამასთან, კალაძის განმარტებით მინისტრის პოსტზე დამტკიცების შემდეგ მას საქიდრო ენერგომშენის საკუთარი წილის გასასხვისებლად 10-დღიანი ვადა აქვს და აქციების რეალიზაციას ამ ვადებში განახორციელებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა კოალიცია ქართულ ოცნებას პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობის დაკომპლექტების მიზნით დეპუტატებზე ზეწოლასა და მუქარაში ადანაშაულებს. როგორც დღეს ქუთაისში გამართულ ბრიფინგზე საპარლამენტო უმცირესობის ერთ-ერთმა ლიდერმა ჩიორა თაქთაქიშვილმა განაცხადა, იმის რომ კოალიცია ქართულმა ოცნებამ პარლამენტში საკონსტიტუციო უმრავლესობა შექმნას, არადემოკრატიული, არაკანონიერი გზებით ხორციელდება მათ დეპუტატებზე ზეწოლა.
ქართული ოცნების მხრიდან გრძელდება არაკონსტრუქციულ რეჟიმში, არადემოკრატიული და არაკანონიერი მეთოდებით ზეწოლის განხორციელება მთელ რიგ დეპუტატებზე იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ მოიპოვოს კონსტიტუციური უმრავლესობა. Დარწმუნებული ვარ, ბატონი ივანიშვილი მზად არის იგივე გეზი განაგრძოს და წინ წასწიოს ურთიერთობა ნატოსთან. შესაბამისად, ნატოც ერთგული რჩება იმ დაპირებისა, რომელიც ბუქარესტის სამიზე დაფიქსირდა. ამ სიტყვების ავტორი ჯეიმს აბატურაია. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ამის შესახებ ამერიკის ხმასთან ისაუბრა. აბატურაი კმაყოფილია იმის გამო, რომ საქართველოში ორივე მხარე კონსენსუს აღწევს იმ მთავარ თემაზე, რაც ქვეყნის საგარეო პოლიტიკას ეხება. Კიდევ ერთი გარდაცვლილი პატიმარი ციხის სამკურნალო დაწესებულებაში. პატიმარი გუშინ დღის პირველი საათისთვის გარდაიცვალა. საშელახსრულების სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ 18 მშავრდებულთა სამკურნალო დაწესებულების ანესთეზია, რეანიმაციისა და ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში 1971 წლის 24 აგვისტოს დაბადებული პატიმარი გარდაიცვალა. დიაგნოზი: თრომბოემბოლიის ფონზე განვითარებული გულ-სისხლ ზარხვთა და სუნთქვის მწვავე უკმარისობა. სამკურნალოდ თბილისის მერვე დაწესებულებიდან 2012 წლის 18 სექტემბერს გადაიყვანეს. Patimris ojaqs tsevrebi ukve informirebuli arian momxtaris chesakhab saministro samzimars utskhadebs gardatsvlilis ojaqs. გათავისუფლებენ თუ არა ახმედ ჩატაევს? ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის განცხადებით, ეთნიკური ჩეჩენი, რომელსაც ავსტრიაში ლტოლვილის სტატუსი აქვს მიღებული, საქართველოში უკანონო პატიმრობაში იმყოფება. ინფორმაციას უფლება დამცველების განცხადების შესახებ კახეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. დოკუმაროვის პირადი წარმომადგენელი ევროპაში, ახმედ ჩატაევი ბოლო ორი წლის განმავლობაში ბანკისის ხეობაში ცხოვრობდა. ცალხელა ახმედა სახელი ცნობილი ჩეჩენი მებრძოლის დაკავების შესახებ შინაგან საქმე და სამინისტრომ განცხადება 8 სექტემბერს გაავრცელა. 32 წლის ჩატაევის დაკავება ლაფანყურის სპეცოპერაციაში მოყვა. საშუალასრულების სამინისტროს ინფორმაციით, ახმედ ჩატაევი დაწესებულებაში 18 სექტემბრიდან იმყოფება. მას თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ აღკვეთის ღონისძიების სახით წინასწარი პატიმრობა აქვს შეფარდებული. პროკურატურა ჩატაევს ასაფეთქებელი მოწყობილობის მართლსაწინააღმდეგო ტარებაში ადანაშაულებს. წინა სასამართლოს მომდევნო სასამართლოს ხდომა 29 ოქტომბერს არის ჩანიშნული. Ახალი განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას საქართველოს პრეზიდენტი დუბაიში ენერგეტიკულ თემაზე გამართულ ფორუმში მონაწილეობს. ენერგეტიკული საერთაშორისო ფორუმი 2012 მსოფლიო ლიდერებისთვის ამ სახელწოდების შეკრებაზე დასასწრებად დუბაიში მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან 2500-ზე მეტი დელეგატი ჩავიდა. მათ შორის არიან სხვადასხვა ქვეყნების პრეზიდენტები, პრემიერ-მინისტრები, მთავრობის მეთაურები და ბიზნესმენების წარმომადგენლები. ფორუმის მთავარი თემა უსაფრთხო და მდგრადი ენერგიის გამომუშავების გზების მოძიებაა, რომელიც მთელ მსოფლიოში სოციალური და ეკონომიკური განვითარების მტკიცე საფუძველს შექმნის. კონფერენციაში მონაწილე ლიდერებმა 22 ოქტომბერი ენერგეტიკის მსოფლიო დღედ გამოაცხადეს. მიხაილ სააკაშვილი უკვე გამოვიდა ფორუმზე სიტყვით. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით, საერთაშორისო ფორუმი გაერთიანებული საემიროების ვიცე-პრეზიდენტისა და მმართველის შეიხ მუჰამედ ბინ რაშიდის პატრონაჟით და გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ინიციატივით იმართება. მე როგორც საქართველოს პრეზიდენტი და ასევე როგორც ერთდროულად ოპოზიციური ძალის ლიდერი გავაგზავნებ იმის პოპულარიზაციას, რომ საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი საინვესტიციო დანიშნულების წერტილი დანარჩენ მსოფლიოს. მე მიმაჩნია და აქ არის ენერგეტიკული ფორუმი, რომ ძალიან დიდი შეცდომა იქნებოდა ჰიდროელექტროსადგურების, მათ შორის დიდი ჰიდროელექტროსადგურების შეჩერება, იმიტომ რომ ეს წარმოშობს ენერგეტიკულ პრობლემას საქართველოში, წარმოშობს ნენის დეფიციტს და რაც თავარია, ძალიან ბევრი ადამიანი უკვე ახლავე დაკარგავს სამუშაოს და ამიტომ ესეთი გეგმები იქნებოდა თუ ვინმე ამას განახორციელებს და ასეთი იყო წინასაარჩევნო რიტორიკა, დიდი შეცდომა. მე მიმაჩნია, რომ ასევე დიდი შეცდომა დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების გაჩერება, ახალი პორტების შენებლობის, იმიტომ რომ ეს შექმნა 10000-ობით ახალ სამუშაო ადგილებს და შექმნის აუცილებლად, როცა ისინი განახდება. ასევე უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოში გარდა იმისა, რომ წინამთავრობამ ამ ახალ მთავრობას, რომელიც ახლა მოვიდა, დაუტოვა ძალიან ბევრი ფული ბიუჯეტში. ჩვენს ქვეყანას კვლავაც გავაცნობ მსოფლიოს ძალიან მნიშვნელოვან საინვესტიციო დანიშნულების ადგილად. ეს განცხადება პრეზიდენტმა სააკაშვილმა დუბაიში ჟურნალისტებთან გააკეთა. ის აღნიშნავს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში გაგრძელდეს ინვესტიციების მოზიდვა და განვითარდეს ეკონომიკა, გაჩნდეს ახალი საწარმოები და შესაბამისად დამატებითი სამუშაო ადგილები. ქვეყნის პირველმა პირმა ასევე ხაზგასმით აღნიშნა, რომ განხორციელებული და მიმდინარე პროექტები მიხაილ სააკაშვილის თქმით, ქვეყანაში კვლავაც უნდა გაგრძელდეს ის აღმშენებლობა და პროგრესი, რომელიც მთავრობის მართველობის პერიოდში დაიწყო.
Helsinki-ში გუფის წევრები პოლიტპატიმრების გათავისუფლებას ითხოვენ. ჯგუფის წარმომადგენლებმა 185 პოლიტპატიმრის და 13 პოლიტიკური ნიშნით დევნილი სია პრეზიდენტის რეზიდენციაში მიიტანეს. მათი განცხადებით პოლიტპატიმრების სიაში ის ადამიანები შედიან, რომლებიც 7 ნოემბრის, 26 მაისის მუხროვანი სამბოხში და სხვა გახმაურებულ აქციებში მონაწილეობდნენ. მათივე განმარტებით მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი მასშტაბურ აქციებს გამართავენ. Ჩვენი მოთხოვნა ასეთია, დაუყოვნებლივ მოხდეს უმოკლეს ვადებში, დაახლოებით აი 10 დღის ინტერვალში მოხდეს ამ ადამიანების განთავისუფლება, ხოლო დევნილი პოლიტდევნილების საქმეები დაუყოვნებლივ იქნება შეწყვეტილი. ფორმა არის შეწყალება, თუმცა მე ამ ტერმინს შეგნებულად არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტპატიმრებისთვის ეს ტერმინი მე მიმაჩნია დამაკნინებლად, იმდენად რამდენადაც შესაძლებელი იმ ადამიანებს, რომელთაც დანაშაული ჩადენილი არ აქვთ, არაფერი არ ასჭირთ იმ პრეზიდენტისგან, რომელიც თავად არის დამნაშავე მათ დაპატიმრებაში. ამიტომ ჩვენ მოუწოდებთ პრეზიდენტს, რომ თავად იპოვოს იურიდიული ფორმა და როგორ უკანონოდაც ეს ადამიანები დააპატიმრა, ასევე დაუყოვნებლივ ისინი გაანთავისუფლოს და რაც უნდა ამ ფორმას შემდეგ ის დაარქვას. Კოპულეთის შემოვლით გზის მშენებლების საპროტესტო გაფიცვა უკვე მესამე დღეა გრძელდება. პროექტზე დასაქმებულები ხელფასის გაზრდას და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას მოითხოვენ. გაერთიანებული პროფკავშირების აჭარის წარმომადგენელი ილია ვერძაძე დღეს მუშებსა და გაფიცულებს შეხვდა. იგი ადამიანის შრომითი უფლებების დაცვას მოითხოვს და მშენებლობის პროცესში სავარაუდოდ არსებულ კანონდარღვევებზე გამოძიების დაწყების თხოვნით პროკურატურას მიმართავს. მშენებელი კომპანია სინოჰიდრო წარმომადგენლები მეცხრიახთან კომენტარს არ აკეთებენ. Акция გრძელდება სანამ არ მივახცევთ გამარჯვებას, სანამ არ მივიღებთ შედეგს. მაგრამ ახლა დამატებით, მე მქონდა კიდე სიტყვიერი, ვთქვათ, გასვლა-გამოსვლა ინფორმაციის ადგილობრივ წარმომადგენლებთან, ქართველებთან, რომლებსაც კიდევ ერთხელ დაწვრილებით მივაწოდე ის მოთხოვნები და ინფორმაცია იმის შესახებ, რაც აი ამ წარმომადგენელმა შესაბამისად, როგორც მითხრა, უნდა გადასცეს ხელმძღვანელობას ასე თბილისში, ანუ საქართველოს მხარეს, რომლებსაც შემდეგ ექნებათ საუბარი. დევნილთა და განსახლების მინისტრის მოადგილე ლელა გულედანია მოთხოვნით დევნილებმა ქართული ოცნების ოფისთან აქცია გამართეს. იძულებით გადაადგილებული პირები თავდაპირველად გულედანის მინისტრად დანიშნას მოითხოვდნენ. მათი თქმით, გულედანმა კარგად იცის დევნილთა პრობლემები და შეცდომაში არ შეიყვანს არსებულ მინისტრს. დევნილების განცხადებით, თუ ახალი ხელისუფლება არ გაითვალისწინებს მათ მოთხოვნებს, ისინი უფრო მასშტაბური აქციების გამართვას გეგმავენ. ჩვენ გვინდა მოადგილედ იყოს ქალბატონი ლელა გულედანი, განათლებული ქალბატონია, უჭკიანეს და ის შეცდომაში არ არსებობს, რომ შევიდეს არც თვითონ და არც სხვა შეიყვანოს. რამდენი წლის ტანჯვა წამება და მოვიდეს ჩვენ დევნილთა და განსახლების სამინისტროში ისეთი ადამიანი, გადადგას ისეთი ნაბიჯი ნორმალური, რომელიც დაგვიდგება ჩვენს გვერდით. ახალი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას, კიდევ ერთხელ მოკლედ დღის მთავარი ამბების შესახებ. პარლამენტში მინისტრების კანდიდატურების განხილვა მიმდინარეობს. დღის განმავლობაში დაგეგმილია რამდენიმე კომიტეტის გაერთიანებული სხდომა. ხალხი მთავრობის წევრობის კანდიდატებს უმრავლესობისა და უმცირესობის ფორმატში შეხვდებიან. უმცირესობის ფორმატში გამართულ ხვალინდო მოსმენაში მონაწილეობას მიიღებს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ბიძინა ივანიშვილი. მასთან შეხვედრას საპარლამენტო უმცირესობა ეთხოვს. კახიკალაძის კანდიდატურასთან დაკავშირებით კი შესაძლო ინტერესთა კონფლიქტზე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო განცხადებას აქვეყნებს. ორგანიზაცია პარლამენტს მოუწოდებს გადაამოწმოს ინფორმაცია აქვს თუ არანამდვილად კავშირი ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სფეროში მოქმედ ზოგიერთ კომპანიასთან მინისტრობის კანდიდატს. საჯარო რეესტრის მონაცემების მიხედვით კალა კაპიტალი, რომლის დირექტორიც მომავალი მინისტრია, 100%-იან წილს ფლობს კომპანიაში კალა ენერჯი ენ ნეჩურალ რესურსის, რომლის საქმიანობის ძირითადი სფერო ენერგეტიკა და ბუნებრივი რესურსებია. დასკვნებლივად ბატონი ივანიშვილი მზად არის იგივე გეზი განაგრძოს და წინ წასწიოს ურთიერთობა ნატოსთან. შესაბამისად ნატოს ერთგული რჩება იმ დაპირებისა, რომელიც ბუქარესტის სამიზე დააფიქსირა. მსხვერპლის ავტორი ჯეიმს აბატურაია. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ამის შესახებ ამერიკის ხმასთან ისაუბრა. აბატურაი კმაყოფილია იმის გამო, რომ საქართველოში ორივე მხარე კონსენსუსს აღწევს იმ მთავარ თემაზე, რაც ქვეყნის საგარეო პოლიტიკას ეხება.
Rachel Hebatris, cu ambele psalte, s-a zăuit, șem, cu batum și batum, și filis, și skinning, și smec, și kilometr, și modrav, și satul, și vagon, și toyota, și smarg, și subuc, automobil, și daijaha. Automobil, și zgoli, și subuc, și daziane, bebit, pirul, sa, vadum, copoși, gada, i-o anestă, misi, tot ce s-a putut, are mucreba. Tuitululele, bisada, me mecanism, uit, automecanism, zgoli, me istre, sarda, i-o morcilă, da, hurul, și lagbaum, și smiu, hedavad, rel se bit, tuit neburat, gada, gada. Moahlovi, vadlevi signals, ta perioada se rage, vadlevi da, cauliți ochleva, nu? Cu la perioada normală de azi. Nu, da, se oșleva, mi-a cacat ilico cu la perioada, ta perioada plagit, ilico, ci este ceamosulic, ibestan, ilico, plagit, pacilet. Tot ce. Este de spus, pa ceamul mi-a dat, ahlos, ilico, e mosul. Ne este să dai morcilam sub ochiman canism zoli. Am avut drăulat, mohta avaria. La gata Hristopelmații, mi-s măsăhlăubi s-a protestu akția Sakartolo Azerbaijani s-a sazgul gamșuie punctan. Măsăhlăubi Azerbaijani și gadam suolta usa strulo rigeps da amis gamă șekmila antisanitariaz. Hmausa da gausa zlis sagupa chorebo pirobeb s-a protestebs. Matit kmit hmauri gansagutrebit ghamit normaluri chorebis sașoale basari zleva akciis monacileps. Soplis rzgunebuli gamgeblis muadgeli da policiis carmumadgenlebi chefnen. Ciritadi motkhovna rigebis moces rigeba da automakanebis soplis karet gavana. Signali, rame chubi, rame gineba, ucher ceurat opa, da nata vikidem chamodi, old ramati nagus mezove var, chadi nache ramba via. Gineba, chubi, David Araba, signale bi, spina, agar shegvitelian, ae bat rau ucho. Gau ides, es mochele dita datges soplis bolus, tuchte bit zalean, signale bit, rame, arab zinaus, gineba, kuirili, nagaui, da, transportireba, verchapau, chuen, chuen, salsakotaro, jachici. Codra, chuen, polițist, stanem șomle, Acadă poliției sub răspuadile și iată acolo, stau și stau atât. Stau i-a înțeles, domnul Cantă. Tu s-a joară pe aici neva, e misi nu, mai este legi. Aki are codat s-a dat soplis gare de gau ides. Alba ta e signeva, gamu sau alitor. Sfa gamu sau alitor, sfa gamu sau alitor. Mosahleubis sukma qopileba Qazbekshi im soplebis mosahleubas sadats bunebrivi airi ramdenime dgis in chairto atskhadebs rom akhali mrisqvelebi gaumartavia. Amis gamo adgelobrivebi Sokar Georgia gazis mimart protest gamotkvamen. Mosahleubis pretenziebi im sqvaobit aris gamotsveuli romeli tsveli da akhali mrisqvelebis shvenebebs shoris fiksirdeba. Mosahleubis kmit shvenebebi ertmanetskan daakhlobit 5 jer gansqvaldeba. Mosahleuba protestis gamosakhatat sopol goris sikhashi sheikriba da mrisqvelebis gamotsloan gazis limitirebuli raodenobis gazrda moitkhova. Tavis rus Sokar Georgia gazi kartlis Prosti David Lekishvili atskhadebs rom tsveli prisqvelebi vadagasulia da akhlis mier aghritskhuli danakharji momkhvareblis adekvaturi. Ეს ახალი მრიცხველები, რომლებიც დაგვეყენა სოკარმა, მე მგონი ფირმა სოკარმა, წერს ძალიან დიდი რაოდენობით გაზს. ჩვენ ზოგ ოჯახებში გვაქვს ისე გაკეთებული, რომ ძველი მრიცხველიც არის დაყენებული და ახალი მრიცხველიც არის დაყენებული და ერთ მილში გადის ის ოდენობა გაზის. ძველი მრიცხველის მიხედვით, სადაც იწერება 1 კუბური მეტრი გაზი, იხარჯება ახალ მრიცხველში იხარჯება 10 კუბური მეტრი. არის ოჯახები, რომელსაც Moida, șemamoc mebeli, gada mamoc meda, otri hechamic era, otri katamic, șemic oda tahmareb. Oda, tove, cuen adgilobri, gamgeobasro, șuat gomlobac, gaieția, cempisru, ame, umagrem, gergirubit, șempirdren, arcem nebam deru, gag, etenen, arcem nebiro, chatar de imișendek, uradrba, armomac. Cuen ușuam golet, socialul sam sahultan.
და მე მოვა ეს სოციალური აგენტი გადაამოწმოს ხელოვნებას. ეს უკვე შესაბამის ორგანოს არის, რა ქულას მიიღებს, რამდენს მიიღებს და რითა ეხმარება ეს ხება. სოციალური ეს სადაზღვევა. ხალოჩავრის რაიონში თხილნარის მეურნეობაში მცხოვრები მოსახლეობა გზის მოწესრიგებას ითხოვს. ადგილობრივებმა პროტესტის ნიშნად გზა გადაკეტეს. გამგეობის თანამშრომლების მისვლის შემდეგ კი გახსნეს. სოფლის რწმუნებული მელანო დუმბაძემაც შიდა სასოფლო გზის მოასფალტებას დაპირდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ მტვერი აწუხებთ, რომელსაც მდინარე ჭოროხის ტერიტორიიდან მომავალი სატვირთო ავტომანქანები იწვევს. თხილნარის მცხოვრებლები ამბობენ, რომ მათ გზის მოასფალტების დაპირება არჩევნებამდეც მიიღეს, თუმცა უშედეგოდ. დადიან 20 კუბიანი მანქანები. ხრეშიდან ჯოროხიდან და რა დღეში ვართ ხალხი, ა თქვენს კი კადრები გადაიღეთ და იცით რომ რა დღეში ვართ ხალხი. პენჯერა ვერ გაგვიღია და კარი. ყავს 100-მიანი ბავშვები და გარეთ ვერ გამოგვიშვია ტვერის გავა. რომ გავიგე გზად ჩაკეტილიყო, მოведის უყოლას ინფორმაცია მივეცი რომ გზის ჩაკეტვას აზიარაკ გავხსნათ გზა. 2013 წელში ჩასმულია პროგრამაში, ასე ვიცი მე. ხო და მომავალ წელში ბიუჯეტში შეირიცხება თანხა და გზა მოასფალტდება. აბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია, სიღარიბის ხვარს ქვემოთ ყოფი ბავშვების ალსულაკავრის საბავშვო გასართობ ცენტრს სტუმრობდნენ. ცენტრი უკვე ერთი წელია ფუნქციონირებს და ხშირად მას მძლობს ბავშვებს. ალსულაკავრის განცხადებით ისინი მომავალშიც გეგმავენ მსგავსი ღონისძიებების ჩატარებას. ბავშვთა დაავადების დღის ცენტრს, ალიკოს ცენტრს შეუსრულა დღეს ერთი წელი. და მე ვიფიქეთ რა, აი როგორ უნდა აღვნიშნოთ ეს იუბილე და მოიყვანეთ სიგარების ზღვარს ქვემოთ ყოფი მრავალშვილიანი ოჯახის ბავშვები. ყველა ბავშვს სჭირდება გართობა, მხიარულება და ყურადღება. და ჩვენ ყველანი ვეცადეთ რომ ამ ბავშვებს ცოტათი გაულამაზოთ დღევანდელი დღეთ, უნდაც იმიტომ რომ ეს არის ამ ცენტრის დაბადებით. ჩვენ არ ჩერდებით და კიდე ერთ კვირაში, მაქსიმუმ ერთ კვირაში ახალი ცენტრი იხსნება. და კიდე ორჯერ მეტად გავიზრდებით და უფრო მეტ ბავშვს გავახარებთ. ძალიან მომწონს აქაურობა ვარ პირველად. ჩემ მეგობრებსაც ვუჩვენებ რომ მოსულიყვნენ. ძალიან მომწონს და ძალიან ვერთობი. მე ამ ინფორმაციით გამშვიდობებით, ახალი კი დღის სხვა სიახლეებით რამდენიმე წუთში დაბრუნდება პირდაპირ ეთერში, ნახვამდის.